დაუჯდომელი, საგალობელი, წმიდისა დიდებულისა მოწამისა, კეთილმსახურისა, მეფისა ლუარსაბისა. ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა, უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, შეგვიწყალენ ჩვენ ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მეუფეო ზეცათაო, ნუ გეშინისმცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა. საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნე სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწდამა რადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლა წმიდაო სამებაო, შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე ვუსჯულოებანი ჩვენი. წმიდაო მოიხილე და განკურნე ნუძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწდამა რადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმიდა იყავნ სახელი შენი. მოვედი ინსუფევა შენი, იყავ ნება შენი. ვითარცა ცათას შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა იმომეც ჩვენ დღეს. და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელს, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწდამ არადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოვედით თაყვანი ვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით თაყვანი ვცეთ და შევურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შევურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი. უფრო ის განბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმიდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლ და სიტყვათაგან შენთა და სძლო სჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურა მე უსუბკითა და გამწმიდნე მე, გამბანო მე და უფრო ის თევლისა გამსპეტაკდე, მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდენ ძვალი დამდაბლებული, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებაი ჩემი ახოცე. გული წმიდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სულიც რფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღვრთონი შენ დამოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლ ღვთისა არს სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენე ზღუდეენ იერუსალიმისანი. მაშინ ქთნენ მსხვერპლი სიმართლისა, შესაწირავი და ყოვლა დასაწველი. მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. მეფობისა და მარტვილობისა გვირგვინითა შემკულსა მხნესა ლუარსაბს, უძლეველითა ღვაწლითა ბრწყინვალესა, ქებით შეგამკობთ შენდამი მოლტოლვილი და ვევედრებით სიწმინდესა შენსა. შეიწირე უღირსი ესე გალობა ჩვენი დიდებულო და ნუ მოგვაკლებ შეწევნასა შენსა, არამედ ოხაი ჩვენთვი შესწირე, მხსნელისა მიმართ და ცოდვათა შენდობა გვითხოვე სარწმუნოებითა, შემსხმელთა შენთა გიხაროდენ, კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. ეჰა ყოვლად გამოუთქმელსა მას შენსა, ტრფიალებასა ქრისტეის მიმართ ახოვანო მხედარო ღვთისაო, რამე თუ მეფობისა წილ გინებაი და საყდართა წილ დევნულებაი და გვირგვინისა წილ გვემაი მიიღე და სპარსთა საცდურსა ძლიერად არცხვინე, რომლისთვისცა აღმასრულებელი ყოვლად ბრწყინვალისა ხსენებასა შენსა, სარწმუნოებით და სურვილით გიღაღადებთ. გიხაროდენ ყოვლად ბრწყინვალეო სიქადულო მართლისა სარწმუნოებისაო. გიხაროდენ სამკვიდრებელო ჭეშმარიტისა. წლისაო. გიხაროდნენ გონიერო ანდამატო მოთმინებისაო. გიხაროდნენ ქუხილო საღთოისა ქადაგებისაო. გიხაროდნენ სარწმუნოებითა მტკიცითა განმაქიქებელო მძლავრთა უხთოებისაო. გიხაროდნენ ფარო დამცველო კეთილმსახურებისაო. გიხაროდნენ მახვილო გამკვეთელო ბოროტმსახურებისაო. გიხაროდნენ წამებისა ნაყოფისა გამომღებელო რტო ქრისტეის ვენახისაო. გიხაროდენ ყვავილო მშვენიერო დავითისა ბრწყინვალისა მტილისაო. გიხაროდენ წინამბრძოლო და მეოხო ქართველთა მხედრობისაო. გიხაროდენ წარუტყვევნელო ბჭეო ივერთა ეკლესიისაო. გიხაროდენ დიდებაო და ძლიერებაო მამულისა ჩვენისაო. გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. რაჟამს ძვინვარემან და სისხლის მსმელმან შაჰ-აბასმა შემუსრა და ტყვედ მკვიდრი კახეთისანი და წარმოემართა ქართლსაზე და მაშინ დაუტევე მამული და საყოფელი შენი მწყემსო კეთილო და მსგავსად მხსნელისა განიზრახე თავისა შენისა და სულის დადებაი სახსრად ქრისტიანეთა, რომლისთვისცა აღვძრავთ ყოველსა ენასა დიდებად და ქებად შენდა. ალილუია. არა შეიწყალე შენ ახოვანებაი სიჭაბუკისა შენისაი არცა დიდება და პატივი მეფობისაი, არამედ უფრო ისად მწუხარე იყავ და გელმოდა გულსა შერყვნაი წმიდათა ხატთა და ჯვართაი და დარღვევაი წმიდათა ეკლესიათაი და მინდობილი ღმერთსა ჭეშმარიტსა და მეუფესა ცათასა წარსდექ წინაშე უწყალო ისა აბასისა და ითხოვე მშვიდობაი სამეფოისა შენისა. ამისთვისცა აღიძვრი სადაც გონებაი ჩვენი ღვაწლთა შენთა ბრწყინვალეთა ქებითა. გიხაროდენ ძირთაგან იესუისთა აღმომორჩებულო, გიხაროდენ მადლითა სულისა წმიდისათა განათლებულო, გიხაროდენ უფლისა მიერ გამბრძნობილო და გამტკიცებულო, გიხაროდენ სიმხნისა მამაცობისა ძლიერებითა გამოჩინებულო, გიხაროდენ ღვთისმსახურებითა წამებისაითა გამობწყინებულო, გიხაროდენ დავითის წინასწარმეტყველისა შვილად წოდებულო. გიხაროდენ საზეპუროისა ერისა შენისა მწყსად და მოღვაწედ მოვლინებულო. გიხაროდენ სიმხნითა და ახოვნებისა ღვაწლითა პაპათა შენთა დიდსა ლუარსაბს და სვიმეონს მიმსგავსებულო. გიხაროდენ უსასყიდლო მსხვერპლად ღვთისა მიმართ შეწირულო. გიხაროდენ იწროითა კარითა ზეცისა სასუფეველსა შინა შესულო. გიხაროდენ მწყობრსა შინა მარტვილთა გამშვენებულო. გიხაროდენ წმიდათა ანგელოზთა შორის გაბწყინებულო. გიხაროდენ ივერიელთა მარად ჟამს მიერ მოხსენებულო. გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. რაჟამს წარსდექ ნეტარო წინაშე უხთოისა მის ყაენისა, პირველად სიტყვითა ლიქნისაითა აღითქვამდა დიდსა პატივსა და წყალობასა და გაწვევდა რაი დატევებასა ქრისტეს ჯულისასა ზაკვით გონებდა ცდუნებად მიქცევად ჯულსა მისსა ზედა, არამედ ამაო იქმნა სიცბილი მისი და ვერ ეწიფა ნებასა გულისა თვისისასა, რამე თუ კადნიერად აღიარე ძეი მამისათანა და დიდებაი მიეთ სამებასა წმიდასა. ალილუია. სიტყვანი ცრუ მოციქულისანი ვერ შეაშფოთებდეს გონებასა შენსა, არამედ ნაცვლად მიუგებდი, უკვე თუ ყოველივე ქვეყანაი ჩემდა იყოს, არა თავს ვიდვა სიტყვათა შენთა მორჩილებაი, არამედ მე უფისა და ღვთისა ჩემისა ნათელ მიღებიეს და მისა მიმართ დამიც სასოებაი ჩემი და თვინიერ მისა სხვაი ღმერთი არა ვიცი, რომლისთვისცა მართლმადიდებელისა ეკლესიისა შვილნი განკვირვებითა ხმავყოფთ და ვიტყვით. გიხაროდენ სულისა აზნაურებისა დამმარხველო, გიხაროდენ ქრისტეს ჯვარისა მგმობართა დამცემელო, გიხაროდენ სასოებითა ღვთისაითა მტერისა აღლესულისა მახვილისა დამლეწველო, გიხაროდენ პატიოსნებისა და მამაცობისა დამნერგველო, გიხაროდენ მრავალთა მიერ განცდათა შეპყრობილთა და ზრუნვით გარემოცულთა დამხსნელო, გიხაროდენ ღვთიუდაცულისა ერისა შენისა კეთილად დამწყსველო, გიხაროდენ რისხვისა საღვთოისა დამაყენებელო. გიხაროდენ ამპარტავნებითა აღზევებულთა დამამხობელო, გიხაროდენ გულის სიტყვათა ბოროტთა დამთრგუნველო, გიხაროდენ ერთგულთათვის პატივისა მიმნიჭებელო, გიხაროდენ ორთგულთა შემაძრწუნებელო და დამამდაბლებელო, გიხაროდენ ნათესავსაცა ამას ქართველთას აღმატებულითა სიხარულითა ამამაღლებელო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. წინაისწარვე უწყოდი რაი ულმობელობაი მძლავრისა მის შაჰ-აბასისაი, უბრძანე სამღვდელოთა მოღებაი ხორცსა და სისხლსა ცხოველყოფელსა და ხელაპყრობით შეღაღადე ღმერთსა. შენდა მოვწყდები ქრისტე ღმერთო ჩემო, ვითარცა ცხოვარი კვლადი და აწ ღირს მყვავ ზიარება წმიდათა შენთა საიდუმლოთა და ეზიარე რაი შიშითა და კრძალულებითა მადლობა შესწირე დამბადებელსა ყოველთასა. ალილუია. ესმა რაი უღთოს ამას სიტყვაი შენი სიბრძნისანი. გულის ყრომითა აღივსო ფრია და ბრძანა ფერხთა და ხელთა შენთა შეკვრაი და დილექსა შინა შეყენებაი, რათა მრავალ სახითა ტანჯვითა მოგაქციოს გარნა შენეგე, ვითარცა ანდამატი და შეუძვრელ ვითარცა კლდე და უშიშიყავ ვითარცა ლომი საყოფელსა თვისა, რომლისთვისა სახსენებელმან შენმან განაბწყინა ივერთა ეკლესია და ყოველნი შეკრიბა გალობა შენდა. გიხაროდენ აგარიანთა საცდურისა ძლევით მამხილებელო, გიხაროდენ მარხვითა ვნებათა სიმწრისა გემოისა მომაძაგებელო, გიხაროდენ სიტყვათა შენთა საჭურველითა მტანჯველთა მომწყლელო, გიხაროდენ დროებითისა შვენიერებისა არარად შემრაცველო. გიხაროდენ ყოველთა მორწმუნეთა ნუგეშინისმცემელო, გიხაროდენ ბოროტ მადიდებელთა მარცხვენელო, გიხაროდენ მძლავრთა მძვინვარებისა სრულიად წარწყმედელო, გიხაროდენ მართლისა სარწმუნოებისა ამამაღლებელო, გიხაროდენ ვნებათა სიმრავლისა ვითარცა ღვარძლისა აღმომხვრელო, გიხაროდენ სინანულისა ძლით შეცოდებულთა ლოცვად აღმძრელო, გიხაროდენ უღრთოთა სწავლებათა საღრთოითა კადნიერებითა დამხსნელო, გიხაროდენ ხილოლისა და უხილავისა მტრისა ღონისა შემოსროლო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. რასჟამ საპყრობილესა შეგაყენეს, აკურთხევდი ღმერთსა და ითხოვდი მისგან შეწევნასა, რაითა ღირს გყოს მიმთხვევად და მკვიდრყოფად ნათელსა დაუსრულებელსა, ყოველთა თანა წმიდათა და უფრო ისად მობაძავ და საღრთოდ მოშურნე იყავ მეფეთა შორის წარჩინებულისა და პირველმოწამისა მხნისა არჩილისა, რომლისთვისცა ხსენებაი თქვენი ერთობითი დიდების ეკლესიასა შინა. ალილუია. ბაძვითა პირველ ვნებულთა შენთა მეფეთაითა ბრძოლათაგან მტერთასა ყოვლადვე არა შეირყივნენ, არამედ სიმხნითა სულისა შენისაითა და გონებისა შენისა სიბრძნითა სარწმუნოებაი, ვითარცა ჯაჭვი შეიმოსე და მოციქულთა სწავლებისაებრ ქრისტე ღმერთი კადნიერად ქადაგე, რომლისთვისცა მოხარულ არს ერი ქართველთაი ხსენებასა შენისათვის და ესრეთ გიღაღადებს. გიხაროდენ უტყუელი სამის აღთქმისა და მამტკიცებელო, გიხაროდენ ქრისტეს ჯვარისა აღმღებო და სარკინოსთა ძირს დამკვეთელო. გიხაროდენ ღვთისა მეფისა და მამულისა სიყვარულისა დამნერგველო, გიხაროდენ სილაღითა აღტაცებულთა სარწმუნოებითა დამაწყნარებელო, გიხაროდენ უცხოთესლთა საცდურისა კადნიერად დამამხობელო, გიხაროდენ ყოველთა ბრალთა და შეცოდებათა ჩვენთა დამხსნელო, გიხაროდენ დახსნილთა კეთილზნეობითა აღძვრელო, გიხაროდენ ჭირთა მძვინვარეთა მსწრაფლ გამდევნელო, გიხაროდენ განწირულთა სიკვდილისაგან გამომხსნელო, გიხაროდენ ეშმაკთა გუნდისა დამცემელო და სრულიად განმაქარვებელო, გიხაროდენ რულითა მცონარებისათა შეპყრობილთა განმამხნობელო, გიხაროდენ ივერიელთა სულიერისა სიმხნისა განმამტკიცებელო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. იხილეს რაი მძლავრი მათ შვენიერი და ბრწყინვალე პირი შენი, ვითარცა ოქრო გამოდნობილი ბრძმეცა შინა განკვირვებულ იყვნეს ფრიად, რამე თუ გვამი შენი თვითო ფერითა სატანჯველითა განკაფეს და ვერ უძლეს შეძვრად ურყეველი სამის სიმტკიცისა შენისა, ამისთვისცა ჯერ არს, რაითა განვიღვიძოთ და გულმოდგინებითა შევრკბეთ და ყოველი შეწირვად გალობასა. ალილუია. მარად დღე გეტყოდე შენ სრუ ჯულისა მასწავლელი, ჰოი მეუფეო შეიწყალე სიჭაბუკე და შვენიერებაი შენი და შაჰ-აბასისა ბრძანებასა ნუ ურჩექმნები, რამე თუ მწარითა სიკვდილითა მოგაკვდინოს შენ, არამედ დაუტევე სარწმუნოება შენი და იწამე მუჰამედი. გარნა შენ უსჯულოთა ქადებად არა შერაცხენ, არამედ ყოველი საცდური ცბიერთაი დააკვეთე და დახსენ, რომლისთვისცა იხარებდეს ერი შენი მის შორის აღმოცენებისა შენისათვის და ესრეთ გიღაღადებდეს. გიხაროდენ სასუებისა შენისა ღვთისა მიმართ დამდებელო, გიხაროდენ მრავალფერთა სატანჯველთა ქრწნილთა ხორცთა ბუნებითა დამთმენელო, გიხაროდენ ჭეშმარიტებითა სიცრუისა დამარღვეველო, გიხაროდენ ურვათა და განსაცდელთა დამაცხრობელო, გიხაროდენ მრავალშეტხსულთა მათ მანქანებათა მტერისათა დამხსნელო, გიხაროდენ სულთა არაწმიდათა გამდევნელო, გიხაროდენ ღვთისა დიდებისა მქადაგებელო და სიმართლისა გამომაჩინებელო, გიხაროდენ სიმხნითა ბუნებისა შენისაითა უსჯულოთა ამპარტავნებისა დამამხობელო, გიხაროდენ ცოდვილთათვის ღვთისგან წყალობისა გამომთხოველო, გიხაროდენ ახოვანებითა მტერთა მძლეველო, გიხაროდენ ლაშქართა და სპათა დიდად მწყალობელო, გიხაროდენ შენდა მომართ მოლტოლვილთა გზასაზე და მცნებათა უფლისათა დამაყენებელო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. ექსორიობაი და. ყრობილებაი 7 წელს თავსიდევ მოლოდებითა გვირგვინითაითა და მწარედ შეიწროებულ და დილექსა შეწყდეული, არა იგონებდი შენ წარმავალსა ქვეყნიურსა ზრუნვასა, არამედ განიცდიდი სიმხნესა და ღვაწლსა წმიდათა მოწამეთასა გვირგვინსა და მოსაგებელსა მათსა და ადიდებდი მეუფეთა ყოველთასა. ალილუია. რაიმევს თქვით დასაბამი სიმხნეთა მათ შენთაი, ანუ გვარ კეთილობისა შენისაი ჰოი მეფეო წმიდაო და რჩეულო, რამე თუ არცა პატივითა და არცა გინებითა განეშორე სიყვარულსა ქრისტესა, არამედ დევნულებაი ჰგონე შენ სასუებით მწრაფლ შეერთებად მისა და მარადის ლოცვითა შეზღუდულმან დაითმინე ღვაწლი წამებისაი, ამისთვისცა ენასა ჩვენსა უძლურად მეტყველსა მოეც ძალი ჯეროვნად ქებისაი. გიხაროდენ ყოვლად ბრწყინვალეო ლამპარო და მწყემსო ქართველთა ერისაო, გიხაროდენ ქადაგო მართლისა სარწმუნოებისაო, გიხაროდენ დამადუმებელო ურწმუნოებისაო, გიხაროდენ მიუდრეკელო ზღუდეო კეთილმსახურებისაო, გიხაროდენ ურწმუნოთა მტერთა მიმართ საძლეველო დიდო მხედარო ქრისტე ღმერთისაო, გიხაროდენ ტკბილად მზიდველო საღვთოისა უღლისაო, გიხაროდენ მახვილო მომკვეთელო მუჰამედისა საცდურისა ღვარძლისაო, გიხაროდენ განმაძლიერებელო ქრისტეს მოყვარისა ქართველთა მხედრობისაო, გიხაროდენ შვიდწილად გამოხურვებულო მსგავსად ოქროისა წმიდისაო, გიხაროდენ მომგებელო ძლევისა გვირგვინისაო, გიხაროდენ ძალაო და დიდებაო მეფეთა სკიპტრისაო, გიხაროდენ მშვენიერო სამკაულო ივერთა ეკლესიისაო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეულ უარსა. მაშინ აღივსო სიპოროტითა ეშმაკისათა უსჯულო იგი შაჰაბასი და უბრძანა შენი საბლითა მოშთობაი. ხოლო შენ გეუწყარაი განსრულებაი ღვაწლთა მათ შენთაი და განსვლაი საკვირველთა მათგან ხორცთაისა, უფრო ისად განძლიერდი და სტქუ მაცადეთ რაითა ვილოცო უფლისა მიმართ და შემდგომ აღასრულეთ ბრძანებულება მის უღთოისა და გაქვნდა რა იხატი ყოვლა წმიდისა ღვთისმშობელისა ილოცე წინაშე მისსა. ალილუია. რაჟამს ძაღლებრ გარე მოგადგეს შენ მტარვალი და იღრეჭდეს კბილთათვისთა, მაშინ აღიხილენ წმიდაო თვალნი ზეცა და ხმაყავ, ნეტარ თუმცა ღირს ყოს ქრისტემან, რაითამცა არა ერთ გზის და ორ გზის, არამედ მრავალ გზის მივცე თავი ჩემი სიკვდილსა, ვითარმედ გული გითქვამ და შენ განსვლა და ყოფად ქრისტესთანა და მოსწრაფედ რბიოდი ასპარეზსა მათ უხრწნელსა ღვაწლისასა, რომლისთვისა ეკლესიად მოვკრბებით და მოგართმევთ ხმასა საღვთოსა ქებისასა. გიხაროდენ წამებისა შენისა ნათლითა, მამულისა წყვდიადისა განმაცისკრებელო, გიხაროდენ სათნოებათა შინა განმამტკიცებელო. გიხაროდენ ამბოხისა და ბრძოლისაგან განმარინებელო, გიხაროდენ ვნებათა ალმურისა და ბოროტთა სნეულებათა განმაქარვებელო. გიხაროდენ საკვირველებათა ცისკრისა მოსავთა შენთა განმანათლებელო, გიხაროდენ ქრისტეს სიყვარულისა კაცთა შორის მქადაგებელო. გიხაროდენ მამულისა და სარწმუნოებისათვის მლოცველთა მწყალობელო. გიხაროდენ აღბორგებულთა ღვთისმოძულეთა მძლეველო, გიხაროდენ სპარსთა აღვირ-აღხსნელო და მართლუკუნ მქცეველო, გიხაროდენ რწმენით სასუებით და სიყვარულით აღსთობილთა მაკურთხეველო, გიხაროდენ მრავალთა ჭეშმარიტსა სარწმუნოებასა ზედა მომანქცეველო, გიხაროდენ საღვთოისა სარბიელისა ღვაწლითა შენითა კეთილად სრულმყოფო, გიხაროდენ კეთილმძლეო მეფეო და მოწამეო მხნეულ უარსაბ. აღიღერაი სიბრძნით საჭურველი სიმხნისაი უშიშად განხვე შენ სიკვდით და ესრეთ იტყოდი მტარვალთა, არა უწყითა, ვითარცა სულითა წმიდითა იტყვის წინასწარმეტყველი დავით, ჭეშმარიტად დიდი და ღმერთი ასოთა მიერ წმიდათა მოწამეთასა და აღაპყრე ღვაწლით შემოსილი ხელი შენი და მიეც დიდება განმაძლიერებელსა შენსა ღმერთსა. ალილუია. აჰა ჟამი შეწყნარებული და დღეი სათნო უფლისა, რამე თუ დაუტევონ საწუთოსა ამას სოფელსა და წარვალ მე უფისა ჩემისა, რომლისთვისა მსურო და მადლობითა წარმოსთქვი და შევედრე სული შენი და სამეუფოი უფალსა. მაშინ მოვიდეს უწყალონი და მოგაშთვე საბლითა მშვილდთასა და ესრეთ სრულყვეს რაი წამებაი შენი, მოწყდი ვითარცა ცხოვარი კლადი და ვითარცა განწმედილი ტარიგი. შეიწირე ზეცისა საკურთხეველსა და აწ შეერთებული წმიდათა კრებულსა თანა მეო ხარ შენ შევედრებული და სურვილით მგალობელთა გიხაროდენ ტკივილისა და სიკვდილისა თავსდებელო. გიხაროდენ ზეცისა იერუსალიმისათვის ტანჯვათა დამთმენელო. გიხაროდენ ზვარაკო წმიდაო და უბიწეო ქრისტეისთვის სისხლისა დამთხეველო. გიხაროდენ ქართველთა მწუხარებისა ცრემლთა დამშრეტელო, გიხაროდენ მოწყვლოლთა უხილავთაგან მოისართა გამკურნელო. გიხაროდენ მადლითა, საღთოითა უმეცართა განმაბრძნობელო. გიხაროდენ ნაყოფითა, სიმხნითა შენთაითა მორწმუნეთა განმამხნობელო. გიხაროდენ უღთუებისა წყვდიადისა განმაბნეველო, გიხაროდენ უშჯულებითა დაბრმობილთა გულის ხმის მყოფელო. გიხაროდენ სარწმუნებითა მტკიცითა უკეთურთა სულთა შემუსრველო, გიხაროდენ შენდა მოლტოლვილთა ვნებულთა სულთა შემწყნარებელო, გიხაროდენ სიყვარულისგან შვებათა წუთიერისა და მსწრაფ წარმავალისა მომაქცეველო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. რაჟამს დაუტევეს წმიდა გვამი შენი მტარვალთა ესრე დიხილვებოდა ყოველთაგან, ვითარცა ნათელი ბრწყინვალე და მხილველი ამისნი, სარწმუნოებად უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეისა მიიქცეოდეს, ხოლო შემხებელი ყოვლისა სნეულებისა და უძლურებისაგან განიკურნებოდეს და ნიშთა მიერ საკვირველთა ახოვან ქმნილნი სულითა გამტკიცდებოდეს და ყოვლადძლიერსა ღმერთსა ხმამაღლად უგალობდეს. ალილუია. ვითარცა ბრძანა მაცხოვარმან ჩვენმან იესო ქრისტემან წმიდასა შინა სახარებასა, მწყემსმან კეთილმან დადვა სული თვისი ცხოვართა თვისთათვისო, ეგრეთ შენცა არა იქმენ სასყიდლად დადგინებულ, რაითაცა დაუტევე ცხოვარი შენი და ელტვოდი, არამედ დადევ თავი შენი ქვეყნისათვის და მოოხრებისაგან განერინა ერი შენი, რამე თუ უკეთუმცა, ხოლო შენ განერე ხელთაგან მათთა, მაშინღა გარყვნილიყო და მოოხრებულ სიწმიდენი და ალაგნი ქართლისანი, რომლისთვისა ღირ შენდა თქმად გიხაროდენ იძლევისანი. გიხაროდენ კეთილთა სათნოებათა დამნერგველო, გიხაროდენ საღთოთა მცნებათა გულსა შენსა დამბეჭდველო, გიხაროდენ სიბრძნითა სულისათა მძაფრთა სატანჯველთა ახოვნად დამთმენელო, გიხაროდენ სანთელო გონიერთა განმანათლებელო და უგუნურთა დამწველო, გიხაროდენ ცოდვათა ჩვენთა საკვრელთაგან დამხსნელო, გიხაროდენ სულთა გამხსნელთა დამამხობელო, გიხაროდენ ამპარტავანთა დამამდაბლებელო, გიხაროდენ გულითა მდაბალთა აღმამაღლებელო, გიხაროდენ გლახაკთა შესავედრებელო და მწყალობელო, გიხაროდენ მშიერთა დამაპურებელო და შიშველთა შემმოსველო, გიხაროდენ პატივისცემელთა შენთა მსწრაფლშემწეო და შესავედრებელო, გიხაროდენ მწუხარებათა შენთა სიხარულითა შემცვალებელო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. ვითარცა დააცხრეს პარსთა მიერ გულვებადი ჭირთა მძვინვარებანიერსა შენსა ზედა, ეგრეთვე შენდამი კეთილსახურებითა მოლტოლვილი შეგვაწყნარე ღმერთსა სახიერსა, რაითა გარდა მოგვივლინოს ძალი სიმხნე სიბრძნე და მძლეველობა ყოველთა მტერთა და მაჭირვებელთა ზედა ქრისტეის სისხლითა მოსყიდულთა ქართველთა, ხსენებისა შენისა მადიდებელთა და სურვილით გალობელთა. ალილუია. რომელმან სიჭაბუკესა შინა საშვებელი და გემონი სოფლისანი არარად შერაცხე, ქვესკნელად შთახმთელი და ამაოინდა სატანჯველთა მოთმინებითა მრავალღონეი, იგი სივერაგეი მტრისაი დაამხე. ად საცდურისაგან მტერთასა, მაქებელი შენი გაგვათავისუფლე და ყოვლისა განსაცდელისა და სიბოროტისაგან გვიხსენ ჩვენ, რათა მყუდროებასა მიმთხვეული მარადის გიგალობდეთ დიდებულო და დაუცხრომელად გნატრიდეთ. გიხაროდენ სისხლითა შენითა მართლისა სარწმუნოებისა განმადიდებელო. გიხაროდენ ერისა შენისა ღვთეებრივითა ნათლითა გამაბრწყინვებელო. გიხაროდენ საღთოითა ღვაწლითა შენითა უხორცოთა წესთა განმაკვირვებელო. გიხაროდენ ყოვლისაგან ვნებისა და ერისაგან მზაკვარისა განმარინებელო, გიხაროდენ სენთა მრავალფერთა და უძლურებისა გამდევნელო, გიხაროდენ მვედრებელთა მიმართ წყალობით მიდრეკილო და მოსავთა შენთა განმამხნევებელო. გიხაროდენ დაბნელებულისა გონებისა ჩვენისა განმაცისკრებელო, გიხაროდენ ცვარისამი საღთოისა მორწმუნეთა განმაგრილებელო, გიხაროდენ შეგინებულისა გონებისა ჩვენისა აღმადგინებელო, გიხაროდენ წარმავალისა მეფობისა წილწარულისა ნათლისა მომღებელო. გიხაროდენ წმიდათა თანა სასუფეველსა დამკვიდრებულო და ცხოვნებისათვის ჩვენისა მზრუნველო, გიხაროდენ რამე თუ ხსენება შენი საშვებელად დაგვიტოვე, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. ვითარ იგი განსცვალე შენ გვირგვინი მეფობისაი და პორფირი მეწამული შარავანდეცა ზედა წარუვალისა მეფობისაი, ეგრეთვე მიბაძვითა შენითა მთავართა და მხედართა, უაზნოთა და მდაბიურთა შესწირეს თავი თვისი სიხარულითა ქრისტეს ღმერთსა, რომელმანცა მოსცა ესე ვითარი მეფეი და მზრუნველი დედისა თვისისა წილ ხვდომილსაერსა ჩვენსა ესრედ გალობელსა. ალილუია. დაღა თუ დავიწყებისა მიზეზ არს სიკვდილი, გარნა ვერცა წელთა ცვალებამან და ვერცა ჟამთა ვითარებამან შეუძლო დავიწყებად ღვაწლთა შენთა სულითა გამხნობილო, არამედ ვმწუხარებთ, რამე თუ აწ ხსენან წმიდანი ნაწილნი შენი მონციხესა შირაზისასა და ვიხარებთ, რამე თუ საუკუნო დაიმკვიდრე დიდება და დაუცხრომელად ვევედრებით ღმერთსა ნაწილი შენი მოგვანიჭეს წლულებათა ჩვენთა საკურნებლად, რაითა ყოველი რწმენით მოლტოლვილნი თაყვანს ვცემდეთ ლარნაკსა შენსა სანატრელსა და ღირსად შევამკობდეთ ქებით ხსენებასა შენსა. გიხაროდენ სიქადულო დიდო ბაგრატოვანთა გვარ მოდგმისაო, რომელმა გერწმუნა საყდარი დავითისი და სკიპტრა სოლომონისი. გიხაროდენ მწყემსო კეთილო და მღვიძარეო, რომელმან სისხლითა შენითა დაიცევ სამწყსოი შენი. გიხაროდენ ზღუდეო შეურყეველო თარგამოსიანთა მორწმუნეთაო, რომელმან სახლი ქართველთა მეფობისაი შეამკე წამებისა სისხლითა. გიხაროდენ ქრისტეს წინააღმდგომთან ბრძოლო, რამე თუ სულელ და ცოფყავ მრავალღონე იგი ბელიარისი. გიხაროდენ კეთილ მოქმედებითა განათლებულო, რამე თუ პატიოსნისა გვირგვინისა წილ დაგედვა შვიდ გზის დაუჭკნობელი გვირგვინი ზეცისაი. გიხაროდენ მნათობო ქვეყანისა და სარწმუნოებისაო, რომელმან განაცისკროვნე ღამეს პარსთა საცდურებისა. გიხაროდენ მოღვაწეო და ახოვანო, რამე თუ მეფობისა შარავანდეცა შეაერთე შენ გვირგვინი ძლევისა. გიხაროდენ ყოვლად ბრწყინვალეო წინამბრძოლო ჭეშმარიტებისაო, რამე თუ მრჩობლ გვირგვინითა ვითარცა უძლეველი მოწამე იდიდე და ვითარცა მხედარი ქრისტესი. გიხაროდენ გვირგვინო ეკლესიისაო, რამე თუ ოქროისა უფრწყინვალეს გამოჯდი ბრძმეცა შინა წამებისასა. გიხაროდენ ცათა შინა და ქვეყანასა ზედა განდიდებულო, რამე თუ ელვარება ღვაწლისა შენისა და მსხინვარება სიმხნეთაი ცისკროვანყოფს გულსა მარტვილთ მოყვარეთასა. გიხაროდენ დიდებაო მოწამეთაო და ბრწყინვალებაო მეფეთაო, რამე თუ სიმხნე შენისა ოქროისა უფრწყინვალეს განაბრწყინვებს მეფეთა სახელსა და განამხნევებს ქართველთა. გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. ჰოი კეთილმშვენიერებათა ცისკროვან ბრწყინვალეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. შემდობელ მექმენ უღირსა ამას და შეიწირე კნინი ესე და უნდო გალობა და ვითარცა გაქ კადნიერება დიდი, მithოვე ქრისტეის ღვთისგან ცოდვა თალხინება და წყალობა, რაითა გამბრძნობილითა გონებითა შეგითხსათ საცნაური გალობა და შევსწირეთ შენ და ალილუია. ჰოი კეთილმშვენიერებითა ცისკროვან ბრწყინვალეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. შემდობელ მექმენ უღირსა ამას და შეიწირე კნინი ესე და უნდო გალობა და ვითარცა გაქვს კადნიერება დიდი, მithოვე ქრისტეის ღვთისაგან ცოდვა თალხინება და წყალობა, რაითა გამძნობილითა გონებითა შეგითხსათ საცნაურნი გალობანი და შევწირნეთ შენ და ალილუია. ჰოი კეთილმშვენიერებითა ცისკროვან ბრწყინვალეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. შემდობილ მექმენ უღირსა ამას და შეიწირე კნინი ესე და უნდო გალობა და ვითარცა გაქვს კადნიერება დიდი, მithოვე ქრისტეის ღვთისაგან ცოდვა თალხინება და წყალობა, რაითა გაბრძნობილითა გონებითა შეგითხსათ საცნაური გალობა ესა და შევსწირავთ შენ და ალილუია. ეჰა ყოვლად გამოუთქმელს ამას შენსა ტრფიალებასა ქრისტეს მიმართ ახოვანო მხედარო ღვთისაო, რამე თუ მეფობისა წილ გინება და საყდართა წილ დევნულება და გვირგვინისა წილ გვემა მიიღე და სპარსთა საცდურთა ძლიერად არცხვინე, რომლისთვისცა აღმასრულებელი ყოვლად ბრწყინვალისა ხსენებისა შენისანი სარწმუნოებით და სურვილით გიღაღადებთ. გიხაროდენ ყოვლად ბრწყინვალეო სიქადულო სარწმუნოებისაო, გიხაროდენ სამკვიდრებელო ჭეშმარიტისა ღვაწლისაო, გიხაროდენ გონიერო ანდამატო მოთმინებისაო, გიხაროდენ ქუხილო საღთოისა ქადაგებისაო, გიხაროდენ სარწმუნოებითა მტკიცითა განმაქიქებელო მძლავრთა უღთოებისაო, გიხაროდენ ფარო დამცველო კეთილმსახურებისაო, გიხაროდენ მახვილო გამკვეთველო ბოროტსახურებისაო, გიხაროდენ წამებისა ნაყოფისა გამამღებელო რტოო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ ყვავილო მშვენიერო დავითისა ბრწყინვალისა მტილისაო, გიხაროდენ წინაბრძოლო და მეოხო ქართველთა მხედრობისაო, გიხაროდენ წარუტყევნელო ბჭეო ივერთა ეკლესიისაო, გიხაროდენ დიდებაო და ძლიერებაო მამულისა ჩვენისაო, გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. მეფობისა და მარტვილობისა გვირგვინითა შემკულსა მხნესა ლუარსაბს უძლეველითა ღვაწლითა ბრწყინვალესა ქებით შეგამკობთ. შენ და მიმოლტოლვილი და ვევედრებით სიწმინდესა შენსა შეიწირე უღირსი ესე გალობა ჩვენი დიდებულო და ნუ მოგვაკლებ შეწევნასა შენსა, არამედ ოხაი ჩვენთვის შესწირე მხსნელისა მიმართ და ცოდვათა შენდობა გვითხოვე სარწმუნოებითა შემსხმელთა შენთა გიხაროდენ კეთილად მძლეო მეფეო და მოწამეო მხნეო ლუარსაბ. სავედრებელი ლოცვა. ჰოი ყოვლად დიდებულო, წმიდაო მოწამეო ქრისტესო, ახვვნად მოთმინეო, მხედარო, დიდსახელო, ბრძოლათა შინა უძლეველო და ჭირთა შინა ურცხვენელო, მვედრებელთა შენთა მწრაფლშემწეო და წყალობისა მომნიჭებელო ღვთიუქ ვირგვინოსანო მეფეო ლუარსაბ. ჰოი ბრწყინვალეო და დიდო სამკაულო მოწამეთაო და სახელდიდო მეფეო ქართველთაო, წმიდაო ლუარსაბ. მოგვიხსენე წინაშე ღვთისა, რომლისა სიყვარულითა სისხლი დათხიე დიდებულო და ელვარებითა სიწმინდისა შენისათა დაშრიტე საზე პუროსაერსა ჩვენსაზე და აღძრული საიდუმლო იგი უსჯულოებისა და დაგვიფარე მწვალებელთა შესაკრებელისაგან, რომელ არ საძაგელი მოოხრებისაი, მოგვანიჭე ძლევა იმ ათზეთა და დამტკიცება მართლმადიდებლობისა ქრისტეის ღვთისაგან, ხოლო სარწმუნოება იგი ჩვენი ქრისტეს მიმართ კვალად განაახლე და მოგვმადლე მოუკლებელი სიყვარული ღვთისა, მეფისა და მამულისა და აღგვიდგინე რქაი ცხებულობისა, რაითა არა მივე მსგავსედ პირუტყვთა უგნურთა და მსგავსად მათ კერპსახურთა და სხვათამცა ეგე ვითართა უგულისხმოთა, ვითარცა ნებსით გამდგარნი და დამვიწყებელი საუკუნოისა ცხოვრებისანი, განაძლიერე მსახურებასა შინა უწმიდესი და უნეტარი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, დიდი მეუფე, მამაი ჩვენი შიო, ყოვლად სამღვდელონი მიტროპოლიტნი, მთავარეპისკოპოსნი და ეპისკოპოსნი, პატიოსნანი მღვდელნი, ქრისტეს მიერ დიაკონი და ყოველი სამღვდელო და სამონაზვნო წესნი ზიარნი მართლმადიდებლისა ეკლესიისანი და ყოველი მართლმორწმუნენი ქრისტიანენი. ჰოი საჩინოო, ახოვანო, სახელოვანო, გვირგვინოსანო მხნეო ლუარსაბ, მოწყალებითა იესუის ღვთისა მსგავსთა, იმეოხე წინაშე მისსა, რაითა მომადლოს ეკლესიათა დიდება, სამღვდლოთა პატიოსნება, მთავართა კეთილმწყსა ერისა, მხედართა მამაცობა ერისაგანთა უცოდველობა დედათა კრძალულება, ხოლო ჩვენ მოგვანიჭოს კეთილმოქალაქეობით ცხოვრებაი, ქველი საქმითა განშვენებაი, წმინდითა ლოცვითა განათლებაი, აღსარებითა გაწმენდაი, ზიარებათა გაბწყინებაი, პატიოსნად მიცვალებაი, სასუფეველსა დამკვიდრებაი, ანგელოზთა თანა გალობაი, წმიდათა თანა სუფევაი და შენთანა დიდება და მადლობა, რამეთუ მისსა ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა თანა მამით და სული წმინდითუ რთაწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირსას ჭეშმარიტად რათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწო და დედათ ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთაესა სერაფიმთასა განუღრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შენისათა, ყოველთა წმიდათა ჩვენთათა, შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..